გამარჯობა ბატონო გიგლა, მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. ბატონო გიგლა, ერთი წელი გავიდა 2015 წლის ივნისის ტრაგედიიდან, სტიქიიდან. რა ვითარება არის ამ დროის განმავლობაში, რა გაკეთდა იმ თვალსაზრისით, რომ უფრო მეტად იყოს დაცული თბილისი, რომ თქვათ სტიქიის შემთხვევაში ან მაღალი ნალექის შემთხვევაში რამდენად დაცულია ქალაქი, რამდენად პროგნოზირებადია მსგავსი ტიპის სტიქია ამ შემთხვევაში? დიდი მადლობა ამ ინტერესისათვის. ბოლო დღეებში ერთ წლის თავზე ტრაგედიიდან, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი კომენტარი მოვისმინეთ და არიან ადამიანები, ვისაც მხოლოდ ასეთ დროს ახსენდება, ამ დროს, როცა მთელი წლის განმავლობაში შეიძლება ითქვას ჩვენი სამინისტრო, ცალკეული სააგენტოები ჩვენი სამინისტროსი, ასევე სხვა უწყებები, მხედველობაში მაქვს ქალაქის მერია, ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ინტენსიურად მუშაობთ არა მარტო ჩვენი შიდა ძალებით, არამედ ჩვენს უცხოელ კოლეგებთან ერთად. უშუალოდ ჩვენი სამინისტროს მიერ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გაკეთდა, შესრულდა და ეს პროცესი გრძელდება. ეს არ არის ერთჯერადი საქმიანობა. მაგალითისთვის გეტყვით, დავიწყეთ და შევისწავლეთ ვერეს ხეობა უცხოელ კოლეგებთან ერთად, მაგრამ ამავე დროს ასევე გავაგრძელეთ ეს საქმიანობა სხვა ადგილებშიც, იმიტომ რომ როგორც ადრეც ვამბობდით, თბილისში დაახლოებით 10 ანალოგიური, შეიძლება ითქვას, მაღალი რისკის ზონა არსებობს და შესაბამისად ამ ადგილების შესწავლა დიდი ხნის განმავლობაში არ მომხდარა და მიმდარე წელს ეს სამუშაოები ჩავატარეთ. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ჩვენ განსაზღვრეთ დათბორვის არეალი ერთგვარი მოდელირებით, იმის მიხედვით რა მოხდა და რა შეიძლება მოსალოდნელი იყოს, განსაზღვრეთ ეს არეალი და ამ ნამუშევრის საფუძველზე ქალაქის მერიამ შემდგომ უკვე განსაზღვრა განსახლების გეგმა გააკეთა და სამომავლოთაც განისაზღვრა ხეობაში, მდინარის კალაპოტში, ჭალა კალაპოტში, სამომავლოდ რა შეიძლება მოხდეს. ანუ ამ შესწავლის საფუძველზე, ესე იგი, ვთქვათ, რისკები შეძლების დაგვარად წინასწარ არის გათვლილი და ამ შემთხვევაში დავუშვათ, როგორ უნდა მოხდეს მოსახლეობის ევაკუაცია, ანუ პირველი ზონები როგორ უნდა იყოს გაფორმებული. ამ შეტბორვის, არა, ამ შეტბორვის არეალში საერთოდ არ შეიძლება, რომ ვინმე ცხოვრობდეს. ლაპარაკი იმაზეა, რომ დროებითი გამოყენებისათვის, რეკრეაციული მიზნებისათვის შეიძლება ეს ფართობი გამოყენებული იყოს, მაგრამ იმისათვის, რომ იქ მოსახლეობა ცხოვრობდეს, ეს გამორიცხულია. გარდა ამისა, ჩვენ შევისწავლეთ რა ხეობა კიდევ ერთხელ, ამის შემდეგ ნალექის მზომი და წყლის დონის მზომი აპარატურა დავაყენეთ, რომლებიც საჭიროების შემთხვევაში, ანუ როდესაც არის ჭარბი ნალექი, ან როცა არის წყლის დონე მომატებული, კრიტიკულ ზღვართან მიახლოებული, ჩვენ სერვერზე ავტომატურ რეჟიმში გვაწვდის სიგნალს, შესაბამისად ჩვენ ამის თაობაზე ინფორმაციას ატყობინებთ შესაბამის სამსახურებს. საქმე იმაშია, რომ ეს შეიძლება ვერ ჩავთვალოთ ჩვენ ადრეული შეტყობინების სისტემის სრულყოფილ მოდელად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის უკეთესი, ვიდრე ჩვენ როდისმე აქამდე გვქონია ამ ხეობაში. თუმცა ვფიქრობთ, რომ ეს სამუშაო კიდევ გასაგრძელებელია სხვა მიმართულებითაც, როგორც გითხარით, თბილისი რამდენადაც ლამაზია გეოგრაფიულად, თვალს ახარებს, ამავე დროს არ აქვს მას მსგავსი ტიპის პრობლემები სხვადასხვა ხერებში. ბატონო გიგლა, აი ამ შესწავლის შემდეგ რამდენად ბევრია ესეთი ადგილი, სადაც დაუშვათ არ უნდა იყოს დასახლება, მაგრამ არის დასახლებული ასეთი ადგილები? აი, თქვენ თქვით, რომ დროებითი განსახლება უნდა იყოს, ან რეკრეაციული ზონა იმ ადგილებში. ჩვენ ასეთი ლოკაცია, როგორც გითხარით, მოუნიშნეთ შეტბორვის არეალი ვერეს ხეობაში და ამ დოკუმენტზე დაყრდნობით შემდეგ უკვე კონკრეტული გადაწყვეტილებები მიიღო ქალაქ თბილისის მერიამ. რაც შეეხება სხვა ობიექტებზე, ჯერჯერობით ასეთი არეალები, ანუ შეტყობის არეალები არ არის განსაზღვრული, თუმცა ვერეს ხეობაზე უნდა ითქვას და ალბათ სამომავლოდ მსგავსი ტიპის ინფრასტრუქტურა სხვაგანაც უნდა განვითარდეს. ლაპარაკია ისეთი ტიპის ნაგებობებზე, რომელსაც სპეციალისტები ცალკეულ შემთხვევებში ხერხეული ძის ჯებირებად მოიხსენიებენ, აქ ლაპარაკია წყალგამტარ ჯებირებზე, რომელსაც აქვს საშუალება, რომ მყარი ნატანი შეაჩეროს. მოიხსენებათ, ადრეც ვამბობდით და ეს ეხლაც უნდა გავიმეოროთ, რომ
იმ ტრაგიკულ ღამეს დაემთხვა ბევრი ფაქტორის ერთობლიობა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ჭარბი ნალექი. Ამავე დროს იყო მეწრული უბნების გააქტიურება და ჩამოწვა დაახლოებით მილიონამდე კუბური მეტრის მეწყერი საერთო მოცულობით. ნაწილი დარჩა, იქ არის ხოჯანის ხევი ჩამოდის, უერთდება ვერეს ხეობას. Իմ ադգիլզ է դարճախեովաշի, մագրամ նացիլի չամովիդամ դինարեշի, դա շեքմնա ես էրթիանի մասա, մագրամ խոլազ եմ նիշոլոնիմ այնց արիս իսրոմ, իս պերդովի ռոմլից մեծ լուլատ չամոցվա, խեպիտ տապարուլի ոդա, ეს ყარინატანი ჩამოვიდა მდინარეში და შემდეგ ქალაქში ჩახერგა მდინარის გასასვლელები. ამის გარეშე მხოლოდ ნალექი ბუნებრივი ასეთ ტრაგიკულ შედეგებს არ გამოიწვევდა. ბატონო გიგლა, აი იმ ტექნიკური საშუალებების პირობებში, რითაც ახლა აღიჭურვა თბილისია ეს დაკვირვების სისტემა, თქვათ, რომ ყოფილიყო შარშან, ეს შესაძლებელი იქნებოდა თუ არა ამ ტრაგედიის ნაწილობრივ მაინც თავიდან აცილება? Და ახლა რა ვითარება, იმიტომ რომ ახლაც პრინციპში საკმაოდ ისეთი ჭარბი ნალექი არის ამ დღეებში და ხომ არ არის მოსალოდნელი რამე საფრთხე, ან აი ეს სისტემები, რაც რისი დამონტაჟებას მოხდა, დაუშვათ რის საშუალებას იძლევა ახლა. ხშირად ადამიანები საქართველოშიც და საქართველოს ფარგლებს გარეთაც ფიქრობენ, რომ როდესაც სპეციალისტები კლიმატის ცვლილებებს ელაპარაკობენ, ეს სადღაც სხვაგან ხდება. Да გადაჭარბებული გონია ზოგს. კი, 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 რა თქმა უნდა, და მხოლოდ და მხოლოდ გვიან და შეიძლება თქვა ძალიან გვიან, მაშინ როდესაც უკვე მიღწეული შედეგების გამოსწორება პრაქტიკულად შეუძლებელია ხოლმე, შეიძლება ვინმე გონს მოეგოს. Самцохарова ის რომ სოფლიოში არსებული პრეცედენტები აჩვენებს რომ მიუხედავად უთანამედროვესი ტექნიკური აღჭურვილობისა, ფინანსური რესურსების ქონისა, ადამიანური რესურსებისა, დატრენინგებისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მიუხედავად ამისა, სტიქიური უბედურებისადმი გამკლავება ადამიანის ძალებს აღემატება. ადამიანს როგორც წესი შეუძლია შეარბილოს მსგავსი ტიპის მოვლენების დროს შედეგების მინიმუმამდე დაიყვანოს და უშუალოდ მოსალოდნელი მძიმე შედეგები. ამიტომაც ჩვენ მაგალითად ხშირად ვამბობთ, რომ სასურველია ჩვენი ყველა რესურსი, ფინანსური, ორგანიზაციული, ადამიანური რესურსი გამოვიყენოთ ზუსტად ამ მიზნისათვის, რომ მაგალითად ახლა რაზეც ვლაპარაკობთ, წყალგამტარი ჯებირების ინსტალაცია ვერეს ხეობაში, რომელზეც პრინციპში უკვე პროექტირების ეტაპი დამთავრებულია და მალე ტენდერზე გამოვა ეს ამ ნაგებობების მშენებლობა, რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა და იქნება შემაკავებელი ღონისძიება. გამტარ, ანუ ასეთი ჯებირები შეაჩერებს მყარ ნატანს, დააგროვებს, გააჩერებს და ხეობაში შემოვა მხოლოდ წყალი. თუ მხოლოდ წყალი შემოვა, კი, ერთგვარად გაფილტრავს, თუ მხოლოდ წყალი შემოვა, შეიძლება ის არხები ბოლომდე აივსოს, შეიძლება ნაწილობრივ გადმოვიდეს მაინც, მაგრამ შეტბორვა აღარ მოხდება იმის გათვალისწინებით, რომ ჩახერგვა აღარ გვექნება, ჩახერგვასთან აღარ გვექნება საქმე. მაგრამ ჯამში ამ სისტემებმა ჩვენ რა უნდა მოგცეს? უნდა მოგცეს ა წინასწარი წინსრები ინფორმაცია და რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი სინოპტიკის სამსახური ამედის პროგნოზირების პროცესში ყოველდღიურად იძლევა ინფორმაციას, მათ შორის იმ დღესაც ჰქონდა ინფორმაცია, რომ ჭარბი ნალექი იყო მოსალოდნელი, მაგრამ არავის არ შეუძლია განსაზღვროს ერთობლიობა იმ პროცესების, როგორც მაშინ განვითარდა. იმ ხეობაში, რომ მეწრული უბნები არსებობდა და არსებობს, ეს ახლაც ვიცით, მაგრამ ეს მეწრული უბანი როდის გააქტიურდება, ამის თაობაზე ინფორმაცია შეიძლება ჩვენ არ ქონდეს. იქ რომც მოეწყოს ძვირადღირებული სენსორული სისტემები, რომელიც ინფორმაციას ჩვენ მოგცემს, მაშინ როდესაც ქანი დაიძრება. შესაბამისად, აქ რეაგირება, რა თქმა უნდა, ვერ იქნება იმდენად ოპერატიული, მაგრამ დღეს არსებული სისტემების მიხედვით, თუ კი ჩვენ შევძლებთ ამავე დროს კარგ მოდელირებას, რომ წყლის დონე იწევს, ნალექი ისევ გრძელდება, რა თქმა უნდა, ეს საშუალებას მოგცემს, რომ შესაბამის უწყებებს, სამსახურებს, მაგალითად სამაშველო სამსახურს, საპატრულო სამსახურს, ქალაქის მერიას, ქალაქის მერიის შესაბამის სამსახურებს მივაწოდოთ ინფორმაცია
ინფორმაცია, რომ მაგალითად წყლის დონე მიეუახლოვდა კრიტიკულ ზღვარს, ან ნალექების მოცულობა არის უკვე კრიტიკულად მაღალი, რომ მათ შემდეგ პროფილაქტიკური ზომები გაატანონ. Რა თქმა უნდა, შეიძლება ასეთმა სიფრთხილემ როგორც ხათ სტიქიური სტიქია ყოველთვის არ დადგეს სტიქიური შედეგები, მაგრამ სიფრთხილე ყოველთვის ჯობია, რადგან ეს მით უმეტეს არამხოლოდ მატერიალური ზიანის მიყენებისგან დაგვიცავს, არამედ ადამიანის სიცოცხლესაც დაასხევს. ბატონო გიგლა, ახლა ახალდაბაში ჩამოწონ, მართალია მცირე, მაგრამ მეწყერი სწორედ ეს ის ადგილია, საიდანაც ეს ტრაგედია გამითარდა. აი ახლა აი ამ წვიმიან, ასე ვთქვათ, ივნისში ხომ არ არის ისევრა მოსალოდნელი? Მეწყეს ვერ დავარქმევდი ის, რაც წუხელ, ну, მართლაც წვიმის მიზეზით მოხდა, კი ბატონო. Იქ ფერდობზე იმ დედაქანზე, რომელზეც წინა მეწყერი ჩამოწვა, არის ნარჩენი ნაშთები ამ მეწყერისა და ისინი ჩამორეცხა მდინარემ და მდინარემ არა, ну, წვიმის წყალმა და დაგროვდა, ну, არ იყო ეს დიდი მოცულობის, დაახლოებით 15 წუთში გაიწმინდა, მას შემდეგ რაც ტრაქტორი მივიდა ადგილზე. შესაბამისად ამის თაობაზე ჩვენ ვიყავით და ვართ ინფორმირებული, რომ იქ უბნებზე დაგროვილი არის ეს მასა და ის შეიძლება ჩამოვიდეს. რაც შეეხება სხვა უბნებს, ახლა იქ ვინც ან ყოფილა ან სპეციალისტებს ვისაც დაუთვალიერებია და ეს მასალები უნახავს, იქ ჩანს ასეთი გააქტიურებული უბნები და შესაბამისად ჩვენ ახლა ინტენსიურად მუშაობთ ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად, იქ ლაპარაკია მოხსენებათ გზის აღდგენაზე, რომ გზის აღდგენის შემდეგ მაქსიმალურად ვიყოთ დაზღვეული რაიმე მოვლენისაგან, რომელმაც შეიძლება გზა დააზიანოს და შესაბამისად შეიძლება ადამიანებს ზიანი მიაყენოს. ამ უბნების, გააქტიურებული უბნების თაობაზე პროგნოზირება, როდის შეიძლება ისინი დაიძრას, ну, არ შეიძლება, ასეთი რამის პროგნოზირება არ ჩვენ ხელგვეწეფება და არც მსოფლიოში არავის არ შეუძლია ამისი თქმა. შევხედოთ რა ხდება მსოფლიოში, ევროპის რამდენიმე ქალაქში, მიმდინარე თვეში, პარიზში, გერმანიაში, გერმანიაში, კი, კი. დატბორბები ხდება და არამხოლოდ ევროპაში, აზიაშიც ხდება ხშირად ასეთი ამბები და ზოგადად მთელ მსოფლიოში ხდება ასეთი რამ. ვერავინ ვერ იტყვის ხო, რომ მაგალითად იაპონიაში არ არსებობს სათანადო ადამიანური რესურსი, ფინანსური რესურსი ან ტექნიკური აღჭურვილობა. არ ვიცი, როგორც ადრეული შეტყობინების სისტემები, ასევე დაკვირვების სისტემები, მონიტორინგის სისტემები, მიუხედავად ამისა, იქაც ხდება ასეთი რამ, რადგან როგორც გითხარით, ცალკეული მოვლენების პროგნოზირება გასაგებია, მაგრამ როდესაც აქ ერთობლიობაზეა ლაპარაკი, მოვლენათა ერთობლიობაზე ამისი პროგნოზირება პრინციპში გამორიცხულია. მიუხედავად ამისა, თბილისი აქვს სახიფათო უბნები, საქართველოს ძალიან ბევრ რეგიონში აქვს გავსი ტიპის სახიფათო უბნები, მაგრამ კეთილგონიერების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია, რომ თუ ასეთი ტრაგედია დადგა, მინიმუმამდე შევამციროთ ზიანი და გადავარჩინოთ ადამიანის სიცოცხლე. ძალიან დიდი მადლობა, იმედი ვიქონიოთ, რომ მსგავსი რამ აღარ განმეორდება. რა თქმა უნდა, იმედი უნდა ვიქონიოთ, მაგრამ იმედით მარტო ვერ ვიცოცხლებთ და ამისათვის ზუსტად ის მთავარი მესიჯი, რაც შარშან ჩვენ ვერესხეობის ადიდებამ მოგცა, მთავარი სიგნალი, ალბათ ამ გზავნილს უნდა დავემორჩილოთ ყველანი, ერთი, რომ ვიყოთ უფრო კეთილგონიერები და ბუნებასთან ურთიერთობის პროცესში არ ჩავერიოს მასში უხეშად, არ გამოვიწვიოთ მაპროვოცირებელი მოქმედებები მსგავსი ტიპის ტრაგედიების განვითარებისათვის და ამავე დროს უფრო მეტი რესურსი დავხარჯოთ პროფილაქტიკური ღონისძიებებისათვის, ვიდრე შედეგების ლიკვიდაციისათვის.